მიიღე 10% cashback-ი ნებისმიერ გადახდაზე. Leader Candy. Რა ქვია თევზს, რომელიც კანალიზაციაში ცხოვრობს? მყრალ თევზს. Რა ქვია ერთ-ერთ სექტაში შესულ დიას? დიაღოველი. Რა ქვია ჟურნალისტს, რომელიც ყველა რესპონდენტს აჩუბებს? Მოგესალმებით მეგობრებო, ეს გახლავთ გასება სული ხუმრობები, ჩვენ მისი ხო ხმა წამყვანები ხო დაი. ხადონი ხადო, ხადო წამყვანები, ხო ხმა წამყვანები ბატონი ვასოფ ხაკაძე. და მიხეილ ჯავახიშვილი გახლავთ ჩვენ. მიხეილ ჯავახი, ბიჭო, მათქმევია ხუმრობას ვამბობ შეკა. აი, მიდი. მიხეილი, კაი იყოს მიხეილი. იყოს მიხეილი. იყოს მიხეილ ჯავახიშვილი მეთქი ვამბობ. ორივე კარგი ჭრეს, ივანეს და მიხეილი. რა თქმა უნდა, მიღაცა აირჩიე ახლა. Ესე იგი, მინდა შეგახსოვთ, ჩვენი გადაცემის პარტნიორია Leader Cardi. Leader Cardi დაიბრუნე 10% cashback-ი ნებისმიერი გადახდისას, აგრეთვე გამოიწერეს ჩვენი YouTube არხი შაბათშოუ ჯგუფი, სადაც ძალიან ბევრი საინტერესო სიახლეები გვაქვს ხოლმე პერიოდულად. აუცილებლად უნდა გამოიწეროთ, მეგობრებო, რა თქმა უნდა, ეს ვიდეოები პირველებმა იხილოთ. დიახ, დიახ. ესე იგი, ხალხი, ჩვენი მაყურებელი ამ ვიდეოს კომენტარებში გვიგზავნის მათ მიერ შექმნილ ცუდ ხუმრობებს, რომელსაც ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში გაგაცნობთ. საუკეთესოები ამოვიწერეთ. საუკეთესოები, აი, მოდით შევაფასოთ. ქვეყნებს შეაფასეთ როგორც. ასე რომ უნდა იაქტიურობთ, მეგობრებო, და ბევრი ესეთი ხუმრობა დაწერეთ. რაც შეიძლება მეტი ცუდი ხუმრობა მოიფიქროთ. მეტი ცუდი ხუმრობა. კარგი, დაიწყოთ ხო? სწრაფ-სწრაფად ჩავიაროთ, იმიტომ რომ ზოგი ისეთი ხუმრობა რო ტვინს აზიანებს პირდაპირ. კი, კი, კი. ამიტომ ჯობია რომ სწრაფად ჩავიაროთ. ოკეი. რა ქვია რუსეთში გაღარიბებულ პოსეიდონს, რომელიც თავს ნისიებით ირჩეს? უცნაური კითხვა და პასუხი პოსეიდონი. პოსლე, ანუ პოსლეო რა. პოსლე, ხო. რა ქვია მაფიოს, რომელიც მსუბუქი და თხელი ნამცხრების ბიზნესს აკონტროლებს? ვინანა ეთ მოიგონა ეს? ღმერთო ჩემო, ვაფლიოზი. აი. ანუ ვაფლი ხო თხელია. თუ ხვდების ავფიქრობ და რა ქვია თევზს, რომელიც კანალიზაციაში ცხოვრობს? მყრალ თევზა. ხმალ თევზას ფრაზა, ეს ცოტა მიახლოა. მყრალ თევზა. უშირავი თევზავე, ორი მყრალ თევზა დავიჯი. კანალიზაციაში. კანალიზაციაში. კანალიზაციის ჭიდან ორი მყრალ თევზა ამოვაგდე. რა ქვია ერთ-ერთ სექტაში შესულ გიას? გიაღოველი. გიაღოველი. რა მარტივად გადაწყვიტა? თუ მარტივად გადაწყვიტა. რა ქვია კლუბში მოჩალიჩე გეის? გეი ჩალიჩა. ამან გეი ჩალიჩა, ასე უნდა. მაგრამ აიქო ესე არ იქნება ასე. გეია. ნოსტრადამუსი, რომ მაფიოზი ყოფილიყო, რა ერქმეოდა? კოზა ნოსტრადამუს. აა, მაგარია. დაწერა. მაგრამ გარდა, რა ქვია ვეფხის და ძროხის შვილს? ვეფხის და ძროხის შვილსო, ხბოკვერი. აა, ხბოკვერი. ხბოკვერი. რა ქვია დარაჯად მომუშავე ყარაჩოველს? დარაჯად ყარა უჩლოღელი. არა, ასე წერია, ყორე ყარა უჩლოღელი, მაგრამ არაულ ჩოხელი. ყარაულ ჩოხელი. კი ბატონო. ყარაულ ჩოხელი, ანუ ყარაულობს და თან ჩოხაცაცვია. კაია. რა ქვია საჭმელებით გადახდილ ხელფას? ჭამაგირი. რაგაცინებს ეგეც არ მომწეს. აი შე რაღაცი ხადია ჭამაგირი არა მიდი. ოთხი თვის ჭამაგირი მაგას. ოთხი თვის ჭამაგირი მაგას აგენ შემოვა. ეს საკმარისია მაყურებლის გამოგზავნილების საკითხი, იმიტომ რომ გონე ხო თქვიოთ გონებაზე თვის აზიანებს ბევრი ისეთი ხუმრობა, რომ ამიტომ დავყიარო და დავხუროთ და ჩავხუროთ. სანამ სტუმარზე გადავალთ, დღეს ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს, უმაგრესი. უმაგრესი, შევახსენებ ჩემო ვანო, ჩვენ მაყურებელს, ჩვენი გადაცემის სპონსორია Leader Cardi, დაიბრუნე 10% cashback-ი ნებისმიერ გადახდისას. კი ბატონო, აბა ეხლა წავედით სტუმარზე, გადავედით სტუმარზე, დღეს ყავს ძალიან კარგი სტუმარი ჩვენი მეგობარი. უნიჭიერესი ჟურნალისტი, ესე ვთქვათ. ჩემი მეგობრის შვილი. ახალი, ესე იგი, ჟურნალისტიკაში ახალი ტრენდების შემომტანი. ანუ
trendseteri. Trendseteri. Ai, ho magaria. Biosamt ketatitski. Ketatitski shmobza. Bodi. Როგორ ხარ, გოგო, როგორ მოგვანატრე, თავი რა წახვედი და წახვედი და. აი, უკვე ისე გადის დრო 6 თვე უკვე აქ ვარ, ეხა დღეს ვითვლიდი. წარმოიდგინე. კარგად. ეხა რომ დაიწყე ახალი, ვიფიქრე რომ აი რაღაცა ახალგაზრდებში გაგყავდი რა და რაღაცა ეგრე გავყავარ ხოლმე ყოველას, მაინც სულ მთელი ცხოვრება და უკვე 10 წელი გავიდა რა ტელევიზიაში ვარ და ახლა და წარმოვიდგინე. რაც ბავშვს გეძახიან, ხო? უკვე 10 წელი გავიდა. ის კაი ბავშვი ხარ, ის კაი ბავშვი ხარ, ის კი მოხდება. 10 წელია ბავშვი ხარ, მაგრამ ასაკი მაინც ხო, ნუ მაინც ბავშვი ხარ, იცი ჩვენ თანამედროვე ძალიან ბავშვი. ეგრე გამოდის. გეუნები ჩემ მეგობრებს ილიამ, მეგობრებს მართლა გეუნები, გერმადაო. მადლობთ რომ მოხვედი. ესეთი განაცემა, ინტერნეტ განაცემა YouTube-ზე, ეს არის ცუდი ხუმრობები, უპრეტენზიო განაცემაა. კი, ნანახი მაქვს ხოთა შორის, ძალიან კარგია. ნი კრიტიკა ნაკლები აქვს, არავინ არ გვაკრიტიკებს, იმიტომ რომ ეს რა თქვეს, არამედ არის, იმიტომ რომ ცუდი ხუმრობაა, რომ თქვით, ანუ თავიდანვე გაправებული მოხდა. რაც მეც მაგიტებოდი ესე თავისუფლად. ხო და რაც არ უნდა თქვა, მაინც უ ხუმრობებში ვარ და ეგრე არ გამაკრიტიკებ. არანაირი შეზღუდვა არ ძალიან თამამებიც. გვაქვს თვითცენზურაც გვაქვს თქვა და და სტუმართა გვაქვს პატარა ესეთი შეპასუხება კი არა და შეჯიბრისავით რომ ჩვენც წერთ ამ ხუმრობებს, ხო? ანუ კარგებს წერთ, მაგრამ ცუდებსაც ხო წერთ, მე ცუდებს არ ყრით და შესაბამისად ვაკეთებ მომდევნო. ესე ცუდ ხუმრობებს ჩვენზე იყენებთ. ჩვენზე მორგებული ხუმრობა. ანუ რაც მე ქურთუკებს ოკერამე ხოლმე, ხო ცაგას ნაჭრები რომ მორჩებათ და მე რომ ჩანთებს კერამე. დაახლოებით. რა კარგია. მიიღებთ იმ ნაჭრებს. თავისუფლად ვიქნები უფრო. ხო, ანუ არც გაგვაკრიტიკო. არც რაღაცა და არის საქმე, რომ თამჯა ცუდი თუ არის მიიღე ჩაულებრივად. მე იგივენაირად ქენით ჩემზეც. თან ეცადე ქეთა რომ გამოიცნო რა ხო ხთები. კი, ძალიან ვეცდები. რაღაცებს რაც უყურეს ხო შორის წინ და რაღაცები ერთი ორი გავარტყი, მაგრამ. ხო, ჯიგარი ხარ, კარგია. თუ და არ ფაიქრო, და რაც მაღაზია არ მიერ რომ თუ ვერ გავა. არა, ხო. დაიწყე. აბა. რა ქვია? შეუგნებელ ხეპრე მსახიობს. შეუგნებელ ხეპრე მსახიობს. ხეპრე მსახიობს შეუგნებელ და ვერ გააგებიებ ვერაფერს. არო ის რიჩარდ ვირი. ვირი ხეპრე. არ მე იმურს იყოს ვაერთებდი რაღაცნაირად და ვერ მკენი. რიჩარდ ვირზე ვერ წავედი. ოკეი და ის ორი სიტყვა. ხო რაღაცნაირად დამეკავშირე. ადრე იყო ჩვენ დროს კაიფორდები ესე კაიფორდები იყო კაიფორდები ეგეთი კითხვები ისმოდოდა და ამიტომ ის ფორმულაგებოდა. ხა. გიორგი მე12-ე ზაკიჭამია მორწმუნე რომ ყოფილიყო რა ერთმეოდა. ზაკიჭამია მორწმუნე? ხო. გიორგი? კარგი, ეს გაღარიცვალო. ისევ ზაკიჭამია, მაგრამ 4 შაბათს და პარასკევს იქნება და ბალახიჭამია. აუ, კარგი რა, კაი რა. შეიძლება მოთხრობა მისხარით. როგორ მინდა გამოიცნო? არ შეუძლებელი იყო. გავაგზავნე. რა ქვია სუსტი სქესის წარმომადგენელს, რომელიც სულ ჩქარობს? სუსტი სქესი წარმომადგენელი, რომელიც ანუ სუსტი სქესი ხალი ითვლება სუსტ სქესა? ვერ გეტყვი, იცი ახლა უკვე პარალელი ხო და მაგიტო ვიკითხე. გაბა რა ქვია? შუსტრი. შუსტრი სქესი წარმომადგენელი. რა ქვია ჟურნალისტს, რომელიც ყველა რესპონდენტს აჩუმებს? ჟურნალისტი. ჟურნალისტი. ზალიკო დაადუმაშვი. ზალიკო დაადუმაშვილი, მაგარი. ქალაქ პარაცეტაში. მაგრა იცხება. მაგრა იცხება. მერე ქალაქ პარაცეტა უეჭველი იტალია, პარაცეტა. ქალაქ პარაცეტაში იხსნება სავაჭრო ცენტრი, რას დაარქვევდნენ მას? სავაჭრო ცენტრს. აი თბილისი მოლის პონჯია. პარაცეტა მოლი. ეს ადვილი იყო. ადვილი იყო. რომელ მომღერალს და მსახიობს ყავს ლამა სახლში?
Adriana Lamasovici. Au cigari, da. Cigari, da. Am savop. E dau. Beori kiber gaartqos, bicho, eset. Ori dasua uke ra ginda to. Magari. Davai. Ragwari ikneba Jason Stethema rom kulis operatsia gaiketos. Isi dukharia. Khoda ragaz aitsia. Aketsa mule tuochele operatsia tori se absansier. Ai ucore keta. Ah, is ari roke stand-ups rosaven ragaz aiga, mara. Yes. Jason Stethem yaris. Stand-em. Ah, so stand-em. Da, mesames das. Patrase uneba James Bondi stagio ragentebs. Mă sa ca cu agenti, va tu credeți? Mă sa ca cu agenti, va tu credeți? Am văzut cu ești măglete, am văzut au prozemă, dar nu am văzut cei de la. Mă sa ca cu agenti, va tu credeți? Ce mi s-a vorbit videoclipul? Este foarte bine. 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 Ai bătut ieșit David. Să ai tăiat ceva de aici, să cartofi. Ho, bătut David. Ot, ai sărut gătindă trei. Gătindă trei, da, uspat ai. Șenecșii. Iacția condat. Ar bătut, mă cam de mine. Ai gai picre. Robert, ai ieșit cu ai amaze picre. Iți era rez, mă mai n-am descoperit David gata cu trei limagre. Mai grogavi, guizes bolorați, cu un televizor și romșau de șenec. Rustavi ar fi tăiat chaudiro, gădaui chotro, gădaui chotro. Iți camera, mașină, zâm, cățriuari, cosa informație supraiz. Gădaro arsă da arsă, chot vastu gădaui chotro. Nu, rătcoam, nu, ok. Merem tăvarșii ro gădaui de ticat, sta mașină, mașină de lista informație supraiziro. Tăvii da, meure de gest tăvii da, tăvii gădaui chotro. Ia carmi picriia. Cine? Ara, samsa xurșii, tu cuiro, ata samsa xurșii gădaui deli, dar tu cuiro orisati ca alda mawalt ca. Mara, mai n-am deș, chiar tu Vinț Gicer, sunt chiar, sunt samsa xurșii. Imat si se mesce pe gau gzaunero, mai interes pe gau, ok, ora magari ikneba, ora. Dar mere gau alda mawalt ca. Da, gau edit mi se da mawalt, eu tu mi-e vede, uite, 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 Şobleți kide martivat camovedit şobleptânda ai babua ce mi dremdet televizorul tău tauza an rame Facebook de zoli surati tu dau de rogor recaveniți ro dau guena chiaba dau guena chiaba rame rame xuar muhta kide mar argi picri e xor îți credi tu gada porso e xor mi-am pildă pe tag să informații mi xav ara mașin vi xavi dealis deal a mașin Dilis News mi-am cauda da, eg perioada de gazuta trebuie Dilis News chavexeni, ra amoclet, da maganat simas, da magram, mere gada xotrul tawirom conda, da brava troi gola para care o tei scordau, sot gada xotrul tawirom conda, voi magita da, sot tei. Nu mi-sminte, Imas arăt cu de bine, reacția, halchisă. A tău de nicio zonă agresie, îți sirahte bă. Rău cum i-ai îngogos. Tău de un xanus așnele bachte bă, dar am lansres aruici rebia, nu ca ai xagavi gemarez lans guarari, dar mere răgat. Magari, dar răgat. Acum nu iau nene xaise, te vei ușați mult zonă, dar nu ești răgat siachle, dar răgat te mi-ți trebuie gemara. Mere răgat perioadist, mere ai xuti ulisi sambe birai, xodan răgat te vei, nu mere ai xok ides. Xoșemote vara, nu care nu care bine bine obază că era es narcomani, xoet xobar narcomani, îmi trebuie tău în condă gada xotrele de rauie, nu cai, cai, e care e gata cauți de pe biam, cu tău gata xotrele, dar uite ce lume an nazi chiar chiar, an narcomani chiar, xos xoade șor să orientați azi condă xoame, drum de apă, e ca vizur de dar uite, ma gram xoam, am azi este nici xoame, era a condiții rascul, scuma pro amit sapelire bade galan zgara. Am imartul ebit, dar au ica ai narcomani zori. Tu chiar dacă vrei să sunt comentarii scrise, ai mis Facebook gurzero și adică. Da, arvu chore, abdi chome mer ce mega vrei mic debne, prosta vei gata ebit zan, sigi jeb strat cerdne, nu chum robdi chome magaze ei exterior zote chart sa gmi contra. Da, tu pro eclesie bia. Chate bia chome, anu. Andam ias lans gau da Facebook si ac ragat sa upalo si amit cali ate. Arșel bet, hau gata chatul bise eclesie și. Ho, jurist era ze viqavi da shemishves. Shemishves. Ki viqavi. Ar gamomdivar. Sheni ertet qolas dasabaxsorobeli siujeti iqo poni chalashini tsamali iqide.
Tu m-a gata hotril, ma tavi, da, amali ai roec, spolicia la si, ras banii. Da, ne ghiro, hoiți. Să mașin ideu program hotarul, ca eu arătați pe lodi, ca ta șaue bime, sau am ponicia la si, sami dre, vi ca uit, da, ili, da, da, am avut nu, hoi, sparul, da, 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 Mi gadawat că nu ai rogorit, roșien al gadawat, roșien, dar mă ce ha, uite, roșien, mă mhedaw, kiwar, maguizer, turame. Ar gadamișo se ha, ar fi tsan, vin gadamișo, da, mă ramim za tu, ha, vira, met, fiton, mi-o lim ca acceptant. Ica are de răgat să adgili, să dați crebebi an, ramoclet, roța răgat să unde iei, dar mereu că romosacșii cedi, aneg mi-ar trebui meki miuhti, romosacșii cedi odne neha, mareh samid gero, urb martevi gasar cu avi, ramagram, are ide schwagana ce sahle bide, este pe bian, nu ce nu vizat mi-e tit fule, izi ni schwasacșii, dar de mogram micvoita, ne smere. Ha, da, nu romul s-a xtau de negene, ha, mi-a arătat. Poți bea aici, ciulet, am uitat, tau așa. Ha, da, ta nu de zeha, ha, mi-a xtau, nici nu ce, nici se mi-a arătat, trei ani, bice, se gara, raiți, od, ne, da, nici se mă, se srea, aș cart, mă uite, ha, stan, sota, ta nu arată, ha, sunt și mai zile. Ha, da, mere poliție, mere poliție, mere poliție, le suie, kitre, vă, dir};## Ha, da, mere, ți-a mă, uite, mi-a uitat, am tau arătat, ha, într-o, adrebi zgada, reba, mi-a, da, exan, si, so, ai garul, da, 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 Am scurat, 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 Mă bag, Adri Baiani, eu mi-a tot de poliție. Imis pere gatsxa da narkotiki sakartvelosh. Samladro gindodes. Verisho. Verisho, ai go ia. Samladro gindodes verish. Samladro. Vera shansi ar gak. E kargia ekha. Chven vitsit ro chota khan iqavi Amerikashi. Kha, viqavi ki 5 tvan. Nato gadaqvito ro dabundebuli qavi. Khalki otsrebos ro neta ich chamiqvanao. Zogi gadat, zogi dinares gadatsuravs. Zogi dinares miqvo. Kho, zogi dinares, zogi konteinerit chadis da shen chakhodi shenit. Ite kho, me chavedi chemits pirdapir ese tvitfinavit chavedi New York-shi da ukanats ise chamovedi vizit moklet. Kho, da ara imito chamovedi ro is aris ra. Mere chemtavtan minda ro martali viqo bolotseli da ai oktobrs 26-shi tu jer ar vitsit, mara amshoba 26-shi ro iqos 27-shi avilets tu rame da tsaval, mara. Gaqegeti viza ro ise ukan tsakhvili. Ke ke. Ațlean. Rasaketeni, rasaketeni. Nu, mușao, mușao. Ei, Robert Coelho. Ai Quintari. Alu, rame, ese. Ubralo gadaqto ikuna darchenili qavi ese axvedi tu ubralo ara ara visodi rom ai ese tan mindoda ro ara chota khani akidan tsavsuli qavi da tsavedi ra chota tan es ragat შობულება სავით მოვიწყეთ რა ასე მაგრამ შობულება არ იყო მე იქ მუშაობდი ხა ამერიკაში ჩახვიდე აქედან თან აი წეგან ხელფას დელაპარაკობდით ხუთი თვე იქ გაჩერდე და თან იგულაო და თან ყოველი დღე ყოველი დღე ვერ გამოვა იქ ქართველები ნახე ალბათ ო ქართველებიც რა არის ხო ნახე და ყველაზე სასაცილო რაც იყო
Orgeri, roșem, trovitia, zanat, snobem, tenis, insot, ahneti, roșem, osulem, da, ai sadras cu ce șiram, da, uite, pa, vii, rața, roșem, da, keta, keta, da, umet, chiut, se pui, ai zahador, da, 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 Keta, mica, tu nu asta este tu mere, ce ho, apara cum de kine uiga, tu vad, cu ina kragine, tu autru arahte, va metki gau gau mixe ta kine. Grigolia tu au hela imaji, America și ipovidi. Princip și ce ne vor paulo. Ce ta ce auto. Dar ce mi dați că mi ți lui ze mi pomeu pro și. Da igre și. Da ris. Ruga de gheare, va hela America și. Rana și. Da igre să ce ăsta. Eseni anu, visați vicnobdi este შემთხვევით შემხვდნენ რა, ანუ მატარებულიდან გამოდიოდი ერთი ეგ იყო და ქეთა ვიღაცა მეძახის ამ ხმაურში გავიღედა მეთქი უეჭველი ხა ქეთას რაღაცა იქ უცხოელი არ დაიძახეს. Ნუ ეგრე და ის იყო კიდე რომ აი ქართველებს რო რესტორნები აქვს იქ ცოტა ბრაიტონისგან თვალს ბრაიტონზე არა რამდენჯერმე მომიწია მან ფიროსმანში რა ფიროსმანი იყო ადრე მე ორი წაჭი არ მახსოვს რა ხო ვიღაცას რაღაცა მიუტარეთ არა რიკაც არის ეხა რაღაცა ის საშაურმე არის Sacha urme, au cartuli pariate mișe ube. Nu, de igra arată de gama, de ce trai nu? Mă ce ce tai seru ghicore, benda. Dar mă și ger tma, tma gada hotel, rog, pro martiu, ta ui kmeba de halme, rada. Nu se. Ai halme, rog, ce tai mi-e parne, mi-e parne, mi-e parne, da, ho argui, reb, da, si uge, de harcea mă solida, ara, met, chiara, i se gama, e. Da, da, mi-e și din noi pigre, da, mă te ca cu da, trebuie să ube dure, ba, garbo, da, mi-e. Mare, Canadis Hanzrebis Rosro, Bedure Bedai, Marta New York, e ho egi rois, piroeli, rada, erti, kides, kawake, terakuia, nikas, șuli, ciao, țara, e crahoda, ce da gusul i harem de homi, am patat, patat, ragate, e magram omenat, ra. Arme go. Tanaklis, Da, nu s-a ciucat, bine, gata, nu te s-a ciucat silarii, lider carti, romezec, ciucat silarii, dar îți sculi tu, i s-ar gheble, terminale, bine, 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 Ți-am zis, m-a luat cu un lider care. M-a luat cu un lider. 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 Miege 10% cashback-ი ნებისმიერ გადახდაზე. Lider Candy.